დღევანდელი დღე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანია როგორც უკრაინელებისთვის ასევე ქართველებისთვის გამომდინარე იქედან რომ ეს გულისხმობს კულტურათა შორის გაცვლას განვითარებას და გამომდინარე იქედან რომ ჩვენ ქალაქ ქუთაისი ყავს არაერთი დამეგობრებული ქალაქი უკრაინაში მსგავსი სახის ღონისძიებები მხოლოდ და მხოლოდ ხელს შეუწყობს უკრაინელი ქალების ქართველი ქალების დაახლოებას და მათი საჭიროებების თანაცხოვრების შეიძლება ითქვას ასევე წინ წამოწევას. Კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ფონცოხუმს გავსი სახის ღონისძიების ორგანიზებისთვის. Ასეთ ღონისძიებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკრაინიდან ტოლვილი ადამიანების ინტეგრირებისთვის ჩვენ საზოგადოებაში. Da, ce mi se azrit, aseti tipis honis de bebi carcol țilat, mat epsam hals energia, azleps, tmena si mi se rom, si ni da brunde bejant, haujan sahlepsi, da, mi e picrob, aris erter tip hormam, hardaceris, camohatuis, im adamiene bis mi mart rom lebit, aset reși ahmočten, am agresiv ședecat. Am izgarda. Ce mi se azrit ucrainele halchi ძალიან გმირი ხალხია და ის აქტიობები რომელიც ორგანიზაციების მიერ განსაკუთრებით ფონცოხუმის მიერ ხორციელდება არის იმის გამოხატვა თუ რა შეუძლია საზოგადოებას ადგილზე იმისთვის რომ ხარი დაუჭიროს ამ ადამიანებს ძალიან ემოციური დღეა ჩვენთვის ვიდრე ეს ყველაფერი ხო გახსენდება ჩვენი მდგომარეობა ცოტა იგივე situațiile mi-i cavit da trei de var, magram, este tii schiuvede biali, zarea nisloane, este imediat spun semia orice halkis pis, ucraine ne bispisat, caturi bispisat, rom, atarat armata bis gagone da, ucraina si imediat bisa halkis chenski de, este albat erdros bolos mauca bis imperias, nu este trei de arse, art mob sim tavis poziție da. A terorist, un halchem, s-a numit Tavis Dozan, un bieleș și ședioda. Zara normal uri în Bavia, da. Es ucrainis vitareba, i hauri movlenebi, da, sau tot molodini, rog, omai ce în Bav, dar cu nebulivar, ședsus, aramar tot ce o sau ce o simțe, da, mi s-a mai rog, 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 s-a და მათი საქმიანობები როგორც უკრაინაში ასევე აქ ჩვენ საქართველოს მიწა-წყალზე გავეცანით მართსამზარეულოს ძალიან ლამაზი ტკბილი და გემრიელი დეგუსტირება მოახდინეთ თვითეული კერძისა გმირი ქალებს იმიტომ უწოდებ მათ რომ მეც გამახსენეს ჩემი წარსული ქართულ აფხაზური კონფლიქტის შედეგად მიღებული ის გრძნობები და ის განწყობა რომელიც სუფევს ჩემში პირადად იმიტომ რომ ერთ ბეთს ქვეშა ვართ ჩვენ როგორც უკრაინელები ასევე ქართული საზოგადოება და მითუმეტეს დევნილი ქალები ამიტომ ჩემთვის ახლოსაა მათი ტკივილი და ამ ტკივილმა გაგვაერთიანა ჩვენ დღეს და ამავე დროს გამახსენა კიდევ ის ტკივილი მაგრამ ცხოვრება წინ მიდის ამიტომ ჩვენც იმ ხარდაჭერით რომელსაც ვგძნობდით ჩვენ ქუთაისის მოსახლეობისაგან აი ზუსტად ასეთი ხარდაჭერას გძნობენ ისინი ქართველი ხალხისაგან საქართველოსაგან უკრაინელები დღეს რომლებიც იმყოფებიან ჩვენს რეგიონში ამიტომ მინდა მათ უწოდო და მესიჯით დავასრულო ჩემი მოკლე გამოსვლა დიდება უკრაინას დიდება უკრაინის გმირებს Спасибо огромное.